თუ კი მე ვერ ვხედავ სადღაც რომ მივდივარ რა, მაგალითად, თუ კი ვერ ვხედავ იქ ჩემ თავს, სადაც უნდა წავიდე. მაგალითად, სადღაც დაბადების დღეზე, ან სადღაც გაუყოლო შეხვედრაზე, სადაც ჩემ თავს ვერ აღვიქვამ რა, იქ. შესაბამისად 80% ჩემ თვალში ადამიანი არ მიდის. არ აქვს ფორმალიზებული აზრი, გამოსახულება, მისი თავი ვერ წარმოუდგენია იქ. იგივე არის, აი ხა ადვილად ახსენით, იგივე არის, როდესაც ადამიანი ვერ გძნობს, არ მიდის მის თავთან. მის თავამდე მისვლა უჭირს ადამიანს იმის გამო, რომ უბრალოდ ვერ ახერხებს ამის რაციონალურად ახსნას. სახლი აშენა, ხედარგო, შვილი ეყოლა და მორჩა ბიოლოგიური ციკლი დამთავრდა. ისა სჭირდება ჩემი კრეატივი. მე შვილი გავაჩინე, სახლი გავაშენე და დანარჩენი ამის ზემოთ იწყება. დანარჩენი ამის თავზე. ანუ არ ნიშნავს თვით რეალიზაცია იმას, რომ შენ ხედარგი, შვილი ეყოლა და სახლი აშენე. ეს არის აი ამ სისტემის, აი ამ ცენზურის მიერ დადგენილი გამოსახულება, სადაც ცხოვრება მთავრდება, იმიტომ რომ მარკეტინგი არის ამაზე დაყრდნობილი. შენ ეს უნდა გაიარო თუ გინდა საზოგადოების წევრი იყო და სისტემის ნაწილი იყო. შენ ეს გავლილი უნდა გქონდეს. არჩევ ოჯახი ყავს. მაშინ სისტემის გარეთ იმყოფება ადამიანი. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი, რომ კრეატივის, სანამ კრეატივის დაკმაყოფილებამდე მივა ადამიანი, ამიტომ აი ეს რაციონალური თავის ტვინი მოამზადოს გამოსახულებებით აზროვნებისთვის. ამ პერიოდისთვის მოსამზადებელია. რომ შენ ხედავდე შენს ადგილს ამ სოფლიოში, ამ დედამიწაზე, ამ ხედვა გქონდეს, მიზნები გქონდეს, სტრატეგია გქონდეს, გეგმები გქონდეს. შეიძლება ბევრ ადგილას წახვიდე, მაგრამ საბოლოო ჯამში, სადაც მიდიხარ შენ თავთან დარჩე, უნდა იცოდე. მარტო რომ დარჩევი შენ თავთან, უნდა იცოდე, სად მიდიხარ საბოლოო ჯამში. წინააღმდეგ შემთხვევაში იქნება ფიქრები, რომ ჩემი კრეატივი ვისრაში ჭირდება, ჩემი შემეცნება, მე რომ არაფერი არ ვიცი და ხედავ რეები არ უშვებს, აი ეს არ უშვებს. ადამიანს რომ გავითარდეს, იმიტომ რომ ვერ პოულობენ, საყრდენ წერტილს ადამიანები.